ფენის თომარი და ამე გუშინაც არ თქვი და ეხლა დეტალებში რომ გავიკვირე საოცრება არის 28 მილიონი ლარად ფაქტურად ცხეთა შეცვალა ლატონმა ცეზარმა მე ხიბლი არ აქვდა მაშინ ის არ აქვდა ცეზარისადმი აი როგორც ესე თქვა ჩირორიკის დაარწო დამერწულეთ მე თვითონ აღტოვანებული ვიყავი 2011 წელს თუ შეთვიყავი თუ გახსოვთ მაშინ იქ მივესალმე ჩვენ ერთმანეთს და აი თურმე არ ვიცოდი და ერთად თურმე 32-33 მილიონს ხარჯავდა ყოველდღიურად ცხეთის მოპირკეთებაში და რაც თქვენ გააკეთეთ ცეზარ აი პატრიოტ დარგებნებით 10 წელი გავიდა თითქმის და კარგია, ნუ ერთა ცოტათი აი მაპატიეთ მერიდება თქვა, ცოტა გაბანძებულად არის ეგ რაღაცა. არა, ცოტათი არაა. ჩვენ ოდესაც ცხეთას ვაკეთებდით, ჩვენი მიზანი იყო რომ ცხეთა გადაგვექცია ერთ-ერთ ტურისტულ ცენტრად საქართველოში, რომელიც დაემსგავსებოდა ტურისტების სიმრავლით ვენას, პრაღას, მიუნხენს და ასე შემდეგ. და ვიდიოდით მარა დღეს ცხეთა დააბრუნეს 90-იან წლებში გადავსილია ხის შეჭედილი ჯიხურებით ზოგან ლუჯი პალატკა წაფარებული ზოგან მეტალის სახურავია გაკეთებული სამარცხვინოა ეს არ არის ის ცხეთა რომელზეც ჩვენ ოცნებობდით და მე მინდა გითხრათ რომ დღეს ეს სახე დღევანდელი ხელისუფლების როგორ უყურებენ ისინი ჩვენ ქვეყანას და მე ხშირად მიჩნდება განცდა რომ ეს კეთდება სპეციალურად იმისთვის რომ ჩვენ თავმოყარეობა, მოთხოვნის დონე, პასუხისგებლობა დაიწეოს დაბლა. ამიტომ მე ვფიქრობ, გასო, უნდა მიხედვა უნდა რა, ფაქტობრივად უძველეს დედაქალაქია, მეორე იერუსალიმი ქვია რელიგიური. აბსოლუტურად გეთანხმებით და მე დაწინებული ვარ, რომ გაგრძელდეს ისე ის რეაბილიტაცია. მერტვა გისმინოთ, მაგრამ მე გავიგერო დღეს თქვენ იმაში იყავით. ქვია ტოლვილებთან აერთა თუ არავსები 5 ნახევრიდან თუ 6 ნახევრიდან იქ 6 საათი მოდივარ ეხლა ზუსტად. ო აი მე და გავიცოდი იქ სადაც ნერვიულობდი ეხლა იქ ალბათ შეყვებოდით. მანქანით რომ გაივლი ასე შეგზავნოს ეს გეტოა რა. აი არ ვიცი აი რა დაგბა რას ხთხოვს ეს ხალხი დღეს ვისაც შეხვდი იქ აი დამერწმუნე აი ბევრს არ აქვს საშუალება რომ ჩაიდე იქ უბანუბან ხალხს დაველაპარაკოთ. აი რა შეხვედრა ქონდა და აი რა მოსახლეობასთან ქონდა შეხვედრა. ეს არის ის ხალხი ძირითადი ნაწილი, ვინც ჩვენ ხელში გაიზარდა ან ჩვენ გავიზარდეთ მათ ხელში. ჩვენ ძირითადი პრობლემა, ყველა ეს დიდი პრობლემა არის ის რომ დაკარგული გვაქვს ჩვენი კუთხე კუნჭული და ერთადერთი რაც ამ წლებში მოახერხეთ რომ ერთმანეთი არ დავკარგეთ და მათი ერთად ჩასახლება და ჩვენი ერთად დასახლება ემსახურებოდა ზუსტად ამ მიზანს რომ დროებით სანამ ჩვენს კუთხის სამშობლოში დავბრუნდებით და ჩვენ კუთხე კუნჭულში მანამდე ერთმანეთი დაგვეკარგა ეს იყო ჩვენი მთელი ამოცანა დღეს დღევანდელობას რაც შეეხება 2012 წლიდან სადაც გაჩერდა წეროვანის და სხვა ნებისმიერი დასახლება შეიძლება თითზე ჩამოსათვლელი 2012 წლიდან თუ 13-დან პირდებოდნენ ფრეზეთის დასახლება საბავშვო ბაღის და მე მგონი ეხლა საარჩევნოთ მე მგონი გახსნეს თუ არ გახსნეს ნუ ყოველ შემთხვევაში აშენებული იყო უკვე გზა ვერ დამთავრდა გზა არ აქვს წილკანს წეროვანს რავი ის პრობლემები რომელი პრობლემებიც ამ 8 წლის განმავლობაში უნდა მოგვარებულიყო თითქმის არ არის დღეს შეხვედრაზე ბავშვებმა თუ არ მეშლება შეიძლება ჯიბეშიც ამა აქ წამოგებული ეს წამომყვა უფრო სწორედ ეს აი სიტყვა მოიტანა და აი შეხედე რა 20-40 ბავშვის ხელმოწერი წერილი რომელიც გადმოგვცეს რა რომელიც გთხოვენ უბრალოდ სათამაშო პრიმიტიული მოედნის მოწყობას და როცა ადგილობრივი ხელისუფლება აი მას წარაკეთებს ესაც ანალოგიურად სახია უკვე ცენტრალურ ხელისუფლებას. რა ხარჟარი 32 მილიონს თუ ბავშვებს აუცხეთ. ეს ცხეთა არ არის, ეს წერონის ჩასახლება ცალკე არეკოთნის წერონი. Ну, ცალკე გამგეობა ყავს, ცალკე ადმინისტრაციული, ესე ვთქვათ, ერთეულია და მაგასაც ვერ გგებულობ თუ ადმინისტრაციული ერთეულია, რატომ მაშინ ნუ სრულყოფილი დაფინანსება არ აქვს. მე ამ წერონის ჩასახლებას აქვს ერთი დიდი პრობლემა. ცხოვრობენ ლეახვის ხეობის მოსახლეობა და ქსნის ხეობის მოსახლეობა. ქსნის ხეობის მოსახლეობის გამგეობა წეროვანშია, ლეახვის ხეობის მოსახლეობის გამგეობა არის თბილისში. რას ველაპარაკი? გაუგებრობა რომ ეს პრობლემა მოეხსნა სამხარს ყველა წვრილმანზე თბილისში ჩასვლა. ეს არის სასტრაფოდ მოსაგვარებელი და მე დარწმუნებული ვარ, რომ არჩევნების მერე ძალიან
მალე ეს პრობლემაც გადაწყდება. ღეთმაგის პირველად ცეზარ მართა მაინტერესებს, ახლა მე როგორც ვიცით, უშეთში ნამყოფი ხარ, ყაზბეგში ხარ, თიანეთში, აი საბოლოო ჯამში ამ თი ზონაში რა პრობლემები გამოიკვეთება და აი თქვენ როგორც მაჟორიტარი, აი წესი და რიგი თქვენ ახლა ზედა პალატა ჩვენ დასაუბრეთ არ არსებობს და მათი აი როგორც ლორდთა პალატა არის ინგლისში ისე უნდა იყოს. მათი ინტერესების, აი სტრატეგიული და ყველანაირი ინტერესების გამომხატველის მიღმა პოლიტიკური სიციკლე. ეს კითხვა ხშირად ისმის, მაგრამ აქ მოდით შევხედოთ ცოტა გლობალურად რა. დღეს პარლამენტი ამტკიცებს ნებისმიერ ბიუჯეტს ჩვენი, ნუ ქვეყნისაც, რეგიონალურ ჭრილშიც და რაიონების ჭრილშიც. ჩვენი მთელი ფუნქცია უნდა იყოს რომ განსაზღვროთ პრიორიტეტები ამა თუ იმ რაიონს თუ რეგიონს რა სჭირდება ზოგადად. მე ვფიქრობ რომ ჩვენი რეგიონი ერთ-ერთი საქართველოში არის უნდა იყოს წესით ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული რეგიონი. ტურისტული მიმართულებით გამითარების უნიკალური შანსები აქვს რეგიონს. სოფლის მეურნეობის კუთხით ანალოგიურად. მაგრამ მთელი პრობლემა ის არის, რომ დაახლოებით 90-იანი წლებიდან ერთი და იგივე პრობლემა ისმის სოფლად. ეს შეეხება ყველა რაიონს, დუშეთსაც, თიანეთსაც, ცხეთასაც, ყაზბეგსაც, რომ არა აქვთ წყალი, არა აქვთ გზა, არა აქვთ გაზი, არა აქვთ სკოლა, საბავშვო ბაღი. ჯერ კიდევ 2012 წელს და რა 2012 წლამდე არ გაკეთდა, ალბათ ხშირად ისმევა ეს კითხვა და სანამ დამისვავთ, მაგასაც გეტყვით. ჩვენ 2004 წლიდან ქვეყანამ დაიწყო აბსოლუტურად ნულიდან, რომელსაც ბიუჯეტი არ გააჩნდა, პოლიცია არ არსებობდა, წესრიგი არ არსებობდა, კრიმინალი ჭამდა ქვეყანას და ყველაფერი იყო მოსაგვარებელი. პენსიები ვერ გაიცემოდა იმის და მიუხედავად რომ 14 ლარი იყო. და 8 წლის განმავლობაში 150 ლარზე ავიდა. ფაქტიურად 10 ჯერ გაიზარდა. 7 ჯერ, 8 ჯერ გაიზარდა ეკონომიკა. დაიწყო გზების და ინფრასტრუქტურის მოწესრიგება. მე რო დავინიშნე გუბერნატორად, ჯერ კიდევ მაგ დროს არც ერთ რაიონში არ არსებობდა საავადმყოფო. 4-ვე რაიონში დავტოვეთ უკვე საავადმყოფოს. დაიწყო სკოლების რემონტი. მაგრამ პარალელურად იზრდებოდა ეკონომიკა, ქვეყნის ბიუჯეტი, შემოსავლები და ასე შემდეგ. და ბოლო ჯამში რა მივიღეთ 2012 წლის მერე, როდესაც უკვე ზამზარეული სახელმწიფო დავტოვეთ, რომელსაც ჰქონდა საკმაოდ სოლიდური ბიუჯეტი, შემოსავლები, გამართული სახელმწიფო სტრუქტურები. ამის მერე 8 წლის განმავლობაში სოფლებ დიდ ნაწილ სოფლებში, სადაც რა პრობლემა არსებობდა, დღეს რო დავდიოდი მოსახლეობასთან შეხვედრაზე, ისევ ის პრობლემები ხდებოდა. არ ყოფილვარ სოფელში ძალიან ცოტა გამონაკლისის გარდა, სადაც 2012 წელში არსებული პრობლემები ისევ პრობლემებად არ დაგხვდა. გამონაკლისი იყო ერთადერთი თიანეთი, სადაც გზები მოწესრიგებულია, ესე რომ ვთქვა და მანდაც ალბათ ბატონი მეჭეაურის დიდი დამსახურება, მე ესე მგონია, სხვანაირად ვერ ვქვა იმას, რომ სხვის დამსახურება იყოს, იმიტომ რომ დუშეთი გაცილებით დიდი რაიონია და დღესე ისე მოსაწესრიგებელია, გაცილებით დიდ სოფლებში გზები, ცხეთა ანალიზურად არის და ნუ ზოგადად მე დამრჩა შთაბეჭდილება, რომ ჩვენ დროში გაიყინა. დროში არაფერი აღარ გაკეთდა ტურიზმის განვითარებისთვის. არა და დღეს ჩვენ როდესაც საუბრობთ, რომ მოსახლეობა შემოსავალი არ აქვს, სამუშაო ადგილები არ არის, ზუსტად ერთ-ერთი ტურიზმის სფეროა, საიდანაც შეიძლება რომ ცხეთამთიანეთში მოსახლეობას გაუჩნდეს შემოსავლები. მაგრამ ამ მიმართულებით აბსოლუტურად არაფერი აღარ გაკეთდა. არ ვითარდება ინფრასტრუქტურა ტურიზმისთვის. მეორე არის რომ მუდმივი ჩივილია, რომ ჩვენთან შემოდიან ტურისტები, რომელიც ნუ ძირითადად დაბალ ბიუჯეტიანი ტურისტები. მიზეზი რა არის, იცით? იმიტომ რომ მოუწესრიგებელი ინფრასტრუქტურა გვაქვს, მოუწესრიგებელი ესე ვთქვათ, სავაჭრო სისტემა გვაქვს ტურისტულ ზონაში. დღეს ახლა მცხეთაში რაც თქვენ ნახეთ, თუნდაც ან რასაც ჩვენი მოსახლეობა ნახულობს, შეიძლება რომ იმ ხის ჯიხურში ნებისმიერმა უცხოელმა ტურისტმა ცოტათი მაინც სოლიდურთან გადაიხადოს, არ გადაიხდიან. თქვენ თავზეც რო წარმოიდგინოთ, როდესაც ბაზრობაზე მიდიხართ და პროდუქცია ღირს სხვა ფასი და როდესაც მიდიხართ სუპერმარკეტში და ჰიპერმარკეტში, იქ სხვა ფასებია. აქედან გამომდინარე, სანამ ჩვენ არ შევქმნით ისეთ გარემოს, რომ მაღალ ბიუჯეტიანი ტურისტები მოვიდნენ ჩვენთან, მანამ ჩვენ ტურისტულ სფეროს არაფერი არ შეიძლება. თუ
ეს ჩვენ პანდემიამდე უკვე ვიყავით 19 მილიონ ვიზიტორ ტურისტიანად ერთად ჯამურად ეს არ არის ჩემოკარგებო პატარა ციფრი ზოგიერთი ქვეყანა ოცნებობს ამ რაოდენობის ტურიზმ აქ ლაპარაკია რომ ჩვენთან შემოვიდეს მაღალ ბიუჯეტიანი ტურისტი რომ შემოსავალი ქონდეს დადიოდნენ და დადიან ისინი აი მაგათი გადმო ესე ვთქვათ გადმომისამართება იგივე ჯვრის მონასტრისკენ იგივე ცხეთისკენ აი აქ ლაპარაკია ერთმანეთზე ეს უნდა მოეპა ესენი ეს ადამიანები დადიან ყაზბეგი სხვათაშორის შარშან იყო თუ არ მეშლება ხუთეულში ტურისტების მონახულების თვალსაზრისით მარა თვითონ ყაზბეგზე რო ვისაუბროთ არა ყაზბეგის რეაბილიტაცია დაიწყეთ ჩვენ 2012 წელში 4 შენობა მოვასწარით სრულად რეაბილიტირება მარა ზუსტად არჩევნები დამთავრდა და გაჩერდა კიდეც ყაზბეგის რეაბილიტაცია არა და ამ დროს ყაზბეგი რო დამთავრებულიყო დღეს გაცილებით ყაზბეგის მოსახლეობა სხვა შემოსავალი ექნებოდა და სხვანაირად იქნებოდა ხელი ისრაელი იქ ისვენებდა ჩვენ როდესაც თავის დროზე პრიორიტეტებს საზღვრავდით რაიონებისთვის ყაზბეგის ზუსტად ეს იყო პირველი იყო ტურისტული მეორე იყო სოფლის მეურნეობა ტურისტული მიმართულებით ჩვენ ვიცოდით რომ თუ იქ გლობალურ სასტუმროს არ გავაჩენდით ისე გართულდებოდა ყაზბეგში ტურისტული სექტორის ფეხზედაყენება და სასტუმროების მე მაპატეცა დეპატეს აქცემა გულწრფელად გეოვნები მეგობრები ნამდვილად თქვათ რა ენერგიული ადამიანი ხარ აი მე სულ ფიქრობ აი ფორდი ვითახარ აი ეს რაც იყო ფორდმა რა ინდუსტრიაც ააშენა შენ არანაკლები გაქანების და ენერგია გაქვს ადრე თუ გვიან მე ვფიქრობ რომ ნორმალური მთავრობა თუ გვეყოლა შენ მიხედავ იმ ხარეს და იდეას გთავაზობ რა აი ყაზბეგზე არის და გუდაურზე აქცენტი გადასატანი აი რაც ხეთას გაუკეთეთ თქვენ კაპიტალურად და გაგვთ გაკეთებული თვითონ აი დასამთავრებელი და აი მაგის თქვამი და 4 ის ხეთა 8 წელია დაპაუზებულია. ხო, ხო. შემო მორატორიუმია გამოცხადებული, რომელიც აბსოლუტურად უაზროთ არის გაკეთებული. თითქოს და ეს იყო რაღაც საერთაშორისო ორგანიზაციების მოთხოვნით, იუნესკოს მოთხოვნით, მე გარწმუნებთ, რომ როგორც ხელისუფლება იქნება დაინტერესებული, რომ რა შეიძლება სწრაფი ტემპით დამთავრდეს მორატორიუმის პროცესი. შეიცვალოს სტრუქტურა მე გარწმუნებთ რომ ძალიან მალე იუნესკოსთანაც საერთაშორისო ორგანიზაციებთან დაგაგება და წოთ ცხეთის რეაბილიტაცია მაგრამ ერთია მაგრამ ასპექტს რა აი ასპექტს სტეფან წმინდა დავარქვათ რა მართლა სტეფან წმინდა არის ეს დასახლება და აი რა შვეიცარიული სოფლის სტილში არის მე მინდა გითხრათ რა საწყობი ქაურობა ასპექტის რეაბილიტაცია როდესაც დამთავრდება გაცილები ძვირადღირებული იქნება ვიდრე არის შვეიცარიის ნებისმიერი საკურორტო ქალაქი სიგნალი როგორც გააკეთა შესანიშნავად აქ გააკეთეული თქვენ თუ ყაზბეგს მიხედავდა მე მახსოვს საბჭოთა კავშირის დროს იქ საბაგირო ადიოდა საბაგიროზეც უნდა იფიქრო აა ეგ ნაფიქრი იყო ბატონ დავით სხვათაშორის ადიოდა არ დაგცალდა რა თორე ესე ძალიან ბევრი პროექტი რომელიც ჩვენ გამზადებული დავტოვეთ ცხეთასთან მიმართებაში ყაზბეგთან ფასანაურის რეაბილიტაცია უნდა იყოს დამთავრებული ფასანაურში 25000 კაცი ისვენებდა 2014 წლის ბოლოს ფასანაურის რეაბილიტაცია უნდა დამთავრებულიყო პირველი გამავალი გზა მთლიანად უკვე თითქმის დაპროექტებული აი აბა რა და გაჩერდა გაჩერდა რა თქმა უნდა, აბა ნახეთ რა მე გაკეთებული. დაწყებული ყაზბეგი გაჩერდა, მცხეთა გაჩერდა, დუშეთი არ დაიწყო საერთოდ. მაგრამ დღეს მე ვფიქრობ, რომ უფრო დიდი პრობლემაა კარს მომდგარი არჩევნები. დღეს ქვეყანაა გადასარჩენი პირველ რიგში, ქვეყანა ამოსაყვანი, გასაჩერებელია ეს უკუსლა და მე როდესაც ეს მოგვარდება. მე უკვე გაცილებით იოლი იქნება რეგიონების განვითარებაც და წარმოების განვითარებაც. ვერც მაგისფინოს, აი მე პასნაეუნები რა, აი აი სტეფან წმინდას თუ მიხედავ და დარწმუნებული ვარ, რომ თქვენ გამოიმარჯვებთ იქა. აი მართა კარგი იქნება. მე ხაი მახსოვს, სადღაც 40 თუ 35 წლის წინ ვიყავი და მარიამობას ვლადიკავკაზიდან დედაწოლიანად ამოდიოდა ხო? მარტო ლადიკავკაზიდან. აი კოლონები. მარტო ლადიკავკაზიდან. ტურისტულ სეზონზე მან სოფლიოს ერთ წერტილი დანახავთ ადამიანებს. ნებისმიერ რაიონში. არა, გერგეზე ამსრველები ფეხით აი ეს კოლონები მოდიოდნენ და სტეფანწმინდასაც, დუშეთსაც, თიანეთსაც, ცხეთასაც
ძალიან დიდი პოტენციალი ტურიზმის განვითარების კუთხით. აი თქვენ მაღაზა აღადგენ თქვენა და აი ის ახლა ნუ მე ვიცი რომ 15-დან 18000-მდე მოხევე ცხოვრობს ვლადიკავკაზში. ქართული სკოლა იქა და ძალიან ძლიერად არიან ქართველები. 25 წუთის გზარი სტეფან წმინდიდან ვლადიკავკაზამდე. ისინი ხო ამოვლენ ზაფხულში ძალიან ბევრი იქა ორიც ამოვა. მე გარწმუნებთ რომ გუდაურზე არანაკლები გახდება სტეფანს. მაგალ შემოსავლიან ტურისტები ჩამოვლენ. ძალიან გაქცეზა. სტეფან წმინდაში, ცდამ ცხეთაშიც და სხვა ნებისმიერ რაიონში. თავარია ჩვენ რომ ინფრასტრუქტურა მოვაწესრიგოთ. კი, კი, პირველ რიგშია გასაკეთებელი ინფრასტრუქტურა. მისაღები გარემო შექმნათ. რა უნდა იქ ავტოსტრადის გაკეთებას გააკეთონ რა და აი მართა კარგი იქნება, კარიბჭეა, იცი და იქედა, ნუ ახლა ოკუპანტი ქვეყანა რუსეთი, მაგრამ ჩვენ რუსებს გადმოვიბირებთ, თუ კი აქ აი სწორედ თქვენ თუ დააგვირდებით, იქედან დაინახავენ ცხოვრებას. 2011 წელი იყო, თუ სწორედ მახსოვს, როდესაც დამთავრდა საბაჟო გამშვები პუნქტის შენობა. ჩვენ ძალიან კარგი არის. და ჩვენი მთელი მიმართულება იყო, რომ საქართველოს სახე საიდანაც იწყება, კარგად კი არა, საიდანაც იწყებოდა. მე მახსოვს ამერიკის თავრობა დაგეხმარათ მაშინ. რაც ჩვენი საბაჟო გამშვები პუნქტი მოწესრიგა და მე რუსებმაც დაიწყეს უკვე შეძლებობა. რა თქმა უნდა. აი ვე ზან გამიხარდება, იცი ცეზარ და აი თამარის ეს რო არის ეს. აი ეს რო დიდი ქართული დროშა აღიმართოს. აი რაც აი ზუგდიდში არის და ფოთშიც არის და ბევრგან. აი რუსები იქედა რომ შემოვლენ, მიხვდებიან რომ სულ სხვა სამყაროში შემოვლენ და ძალიან გამიხარდება. უნდა აღიმართოს, მარტო იქ არა, ყველა საზღვარზე უნდა ისე რა სწორი და უნდა ცოტა ამაყები ვიყოთ, უნდა უფრო ამაყი ქვეყანა უნდა შექმნათ და უფრო მეტი მოთხოვნა უნდა დაუყენოთ საკუთარ თავს, რომ უფრო მაგარი ქვეყანა გქონდეს. ლიდერი ხართ, ვისაც ეს არა სტად გაუნებით. ლიდერი ადამიანი ხარ და ლიდერების არც წლები მოქმედებს ლიდერებზე, არც პოლიტიკური რკეები. თქვენ აი შეყვარებული ხართ მთაზე და მთის კაცი ხართ და ყველაფერი აი იგივე დისკურსი ახალგორი. იქაც უნდა მიგიწდებოდეთ ხელი, იქაც უნდა უდგებოდეთ ქართულის თვალით და ძალიან გამიხარდება თუ ეს არ ისბასიზავთ. ტემს არ შეანელებთ. თითოეული ჩვენთაგან ზვალია. ისეგეთო. თითოეული ჩვენ უფრო ძვირფასი ვიდრე არის ჩვენი სამშობლო. ჩვენ არაფერი არ გაგვაჩნია. სამშობლოს მერე მოდის ოჯახი და თუ ჩვენ გვინდა რომ ჩვენი ქვეყანა და ჩვენი სამშობლო ფეხზე დამდგარი იყოს, ჩვენ თითოეული ოჯახი უნდა იყოს წელში გამართული, შემოსავლით უზრუნველყოფილი და არა სოციალურ შემწეობაზე მიბმული. და ჩვენ როცა შევძლებთ იმას, რომ ხალხი უფრო წელგამართული იქნება, ზუსტათაც ამაყი და ძლიერი ფეხზე დამდგარი ქვეყანა გვექნება. და სადღაც უსმენდი ინტერვიუს, რომელიღაც არხზე იყო, არ მახსოვს ვერა, თქვენ თბილად უყვებოდით ერთ ჟურნალისტ გოგოს, რომ 94 წლის ზამთარში ბუხართან ისა ფეჭთან ვიჯექით მთელი ოჯახი, არ შუქი, არც ისაო, არც ისაო და იმწავს გავახდე 94 წელს ჩვენ ივნისში გავიხსერი და ნოემბერ, დეკემბერში თბილისში შუქები არ იყო, იცი? არ იყო და ტელევიზიაში ჰქონდა გენერატორი და იმით ვიდექდა. ესე იყო. მახარებს რომ აი იქედან აი იმ ყიამეთში რომ იყავი იმ სივნელეში უშუქობაში იქედან ჩაიტყვი და ბევრი და ბევრი კარგი საქმე გაკეთებული. მე როგორც ვიცი 2-დან 4000-მდე კაცს ამუშავებს შესაწარმოებში. კაცი გაცილებით მეტია ჩვენთან დასაქმებული. 8000-მდე ადამიანია. უკვე 8000-ამდე. ზოგადად კი ჩვენი ჯგუფის მიერ 2013 წელს იყავი ჩვენი სტუმარი და ბერტაზე დარდობდი 800 კაციო გამეჩერეს. და ქუჩა უშევარ მაშინ, კი, გეთახმები. პატრიოტი ადამიანი ხარ, დიდ პატრიოტს ესაა ცეზარ, მიუხედავად იმისა, რომ ესე თქვა სხვადასხვა მხარეს ვიყავით ბარიკადებსა მაშინ. არა, უბრალოდ სხვადასხვა მხარეს არც მაშინ არ ყოფილი. მაშინაც ვიყავით ერთ მხარეს, ორივეს ჰქონდა ერთი და იგივე შეხედულება, რომ გვინდა გქონდეს ძლიერი და ფეხზე დამდგარი ქვეყანა. უბრალოდ ერთმანეთთან დაკავშირებით ქონდა ალბათ, ნუ უფრო სწორედ ალბათ თქვენ გქონდათ სტარი ინფორმაცია ერთთან და არა, როგორც დღეს ზოგიერთ საათს კიდევ. არა, მე პატრიოტად გეუბნებით ახლა, ნუ მე არ ვიყავი და ნაცმოძრავის მომხრე არასოდესა და აგიყურებით როგორც ნაცმოძრავის ესე ვთქვათ აქტივისტი და ისეთი საოცარი საუბარი ქონდათ მაშინ, მოიხმული რითი თქვენ ადამიანები თელი ეს რასამოთ 800 კაცს რო კაცი დაკარგავს, ჭკვაზე არ იქნებოდა ბევრი. და თქვენ როგორ იტყვით,
დამაბრუნებინეთ ეს ხალხი სამსახურშია. საწყარის ხაჩორეს მე თქვენ შემდეგ ველაპარაკე ნორხა. მე არ მეკითხება არავინაო. აი მაშინ მივხვდი რომ ვიღაცას მართ არ უყვარდი თქვენ ადამიანს. მართლა ხო მივხვდით ყველა რა. ვიძინეთ თავის მეტი არავინ არ უყვარს როგორ ჩანს. მე წარმეობა საქართველოს არც ერთ ხელისუფლებას არც ერთ ხელისუფლებას იმიტომ რომ რო ავიღოთ თუნდაც ჩვენი გავლილი გზა ამ 30 წლის განმავლობაში ყველა ხელისუფლების დროს იყო პრობლემები და დღესაც მათ შორის და ჩვენი პოლიტიკაში წასვლის ერთ-ერთი მიზეზიც ზუსტადაც ეს არის რომ შევქმნათ ერთხელდა სამუდამოდ ისეთი კანონმდებლობა და ისეთი გარემო რომ აღარ იყოს დამოკიდებული ბიზნესის წარმოების განვითარება არც პრემიერზე, არც მინისტრზე, არც გუბერნატორზე, არავიზე რომ ადამიანებს თავისუფლად შეეძლოთ. თორე დღეს, აი თუნდაც იმ შეხვედრაზე, სადაც მე ვიყავი, ძალიან ბევრი წვილი და ბიზნესმენი იყო მოსული, რომელიც ნაწილი გაკოტრებულია უკვე, ნაწილი კოტრდება. დღეს საარჩევნო პერიოდში, როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ, რომ ბიზნესი დღეს თავისუფალია, ბიზნესმენები დარბიან. რაღაც მითონ დახმარებას უწევენ ჩვენს მოსახლეობას. მე მათ ვთხოვდი რომ ცოტათი მეტი დახმარებოდნენ კიდე, მაგრამ კარგი იქნება თუ იმ კუთხიდან იმ რაიონიდან საიდანაც არიან, იქაც მიეხმარებიან თავიანთ მოსახლეობას. ესაც ძალიან კარგი იქნება და ცუდი არ არის. ცეზარ მართალიჭერი ადამიანი ხართ მე კიდე ერთხელ გეუბნებით ლიდერი ხართ აი მე ფიქრობ რა რომ აი ლიდერი ცოტა ხმამაღალინა თქვა მე მაგრამ ლიდერობა ესაა დიდი საქმე აი ხე ხართ აი ენერგიული ადამიანი. აი მე მართალ ნატრულობ იმ დროს, როდესაც სტეფან წვიდა ქვეშეც. ენერგიული ალბათ ვარ, იმიტომ რომ ეს არის ლიდერობა, მე ტერაპია. მე უნდა ხომ რომ არტახს აღჩერებდი აკვანშიო რა. გამიხარდება, აი პატეოსნად გეუბნებით თქვენ თო აი შვეიცარიის დონეზე გაიყვანთ სტეფან წვიდას. ლადიკავკაზელები მოგაკითხავენ ჩვენს გიშველო. თელი ქვეყანა უნდა გავიყვანო ევროპული სტანდარტების დონის ქვეყანაზე და არა ისე როგორც დღეს მინდის. ცეზარ ერთს პირად სათხოვა გთხოვდა და ეგებ აი მოიფიქრო თვითონ სტეფან წმინდაში ფიჭვია ნაცვი დაირგოს სუბრივად. გატყეურდეს იქაურება ეს იქნება ცხეთასაც აკლია გატყეურება. ეცე რაღაცა კულტურული ენერგები არსებობს რომელიც გამძლე არის აი შესაძლებელია რა, აი, ლანდშაფტი არის შესაძლებელი ცხეთასა და მთიანეთისას და საერთოდ აი სტრას არის შესაძლებელი. აი, როგორც შვეიცარიაში გულია, აი ესე უნდა იქნეს მოვლილი და დარწმუნებული ვარ და მე მჯერა რომ როდის მე თქვენ აი ამ სიგნალზე უკეთეს საჩვენებთ სტეფან წვიდას ქვეყანას. მადლობა რომ გესტუმრეთ, საუბედოთ ჩვენი საეთერო დრო. ამოიწურა და მე ყველას გირჩევთ, ყველა რაიონს ურჩევდი ისეთ ადამიანს, როგორც ცეზარ ჩოჩელი არის, მას ხე უყვარს ხა რა ნუ ეს მოცემლობა 8000 მე მახსოვს მაშინ თქვენ ამბობდით რომ 4000-მდე კაცი მყავს დასაქმებული 8-მდე თუ ახვედით მართლა ლიდერი ხართ მიხარია რომ ჩემი სტუმარი და ყველა რაიონს გირჩევთ ხალხო აი გირჩევთ ყველას რომ ესეთები აერჩიეთ რა დიდი მადლობა დიდი მადლობა და მინდა რომ წარმატებული იყოთ მადლობა გემშვიდობებით ხალხო ხვალამდე და ცნახვარზე ტრადიციულად დისკუსიები იქნება ჩვენს ბარიერში კარგად იყავით